საჯარო ორგანიზაციების მართვა, ადამიანური რესურსების მართვა და საქმის წარმოება, საზოგადოებასთან ურთიერთობა და კომუნიკაცია, სახელმწიფო შესყიდვები, ფინანსური მენეჯმენტი და შიდა აუდიტი, ინფრასტრუქტურული პროექტების ტექნიკური ზედამხედველობა. ამ დარგობრივ კურსებზე სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეების გადამზადება ქუთაისში, ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში მიმდინარეობს. სკოლა ასამდე მსმენელზეა გათვლილი. საჯარო სექტორში მუშაობ, ვარ ბუღალტერი. უკვე მესამე კვირა არის ვარ ჟვანიას სახელობის ბიზნეს ადმინისტრირების სკოლაში. გავდივარ ყველა იმ საგანს, რაც მჭირდება და რაც საოცრად დამეხმარება პროფესიული ზრდისთვის. მე კონკრეტულად ჩართული ვარ ერთ-ერთ საჯარო პროგრამაში, რომელიც საჯარო ფინანსების მართვა შეეხება და აბსოლუტურად ყველა პროგრამა აქ აგებულია როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ გამოცდილებაზე. ბევრი თანამშრომელი, რომელმაც გაიარა აქ ესე იგი შესაბამისი კურსები, მათი პროდუქტიულობა არის ძალიან მაღალი უკვე სამუშაო ადგილებზე. ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა ქუთაისში 2005 წელს დაარსდა, თუმცა ფუნქციონირება განახლებული პროგრამებით 2014 წლიდან დაიწყო. მიღწეული წარმატებებისა და მათი სამომავლო გეგმების გასაცნობად მედია ტური მოეწყო. 30-მდე მედია ორგანიზაციას შორის იყო ტელეკომპანია ბორჯომიც. სკოლის ხელმძღვანელობა ჟურნალისტებს გადამზადების ორ ძირითად პროგრამაზე ესაუბრა. ესენია სახელმწიფო ენის სწავლების პროგრამა და საჯარო მმართველობა და ადმინისტრირება. სკოლაში განსაკუთრებული ყურადღება ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს ეთმობათ. წელს უკვე ცვლილება ხდება და ჩვენ ამ პროგრამას შევთავაზებთ უკვე ნებისმიერ მსურველს ქვეყნის მასშტაბით. ეს იქნება ქვეყნის მოქალაქე თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე, დასაქმებული თუ სამსახურის მაძიებელი, ნებისმიერი მსურველისთვის სახელმწიფო ენის სწავლების პროგრამა უკვე ხელმისაწვდომი ხდება. ჩვენ გავაგრძელებთ საჭიროებების და მიხედვით სასწავლო პროგრამების განვითარებას და მიწოდებას საჯარო მოხელეთათვის. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა აი ამ პროგრამებიდან ქართული ენის შემსწავლელი კურსები, რომელიც საშუალებას აძლევს საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს, რომ ძირფესვიანად და საფუძვლიანად შეისწავლონ ქართული სახელმწიფო ენა, უსურვებ ამ სკოლას წარმატებებს. ორდღიანი მედია ტურის ფარგლებში ჟურნალისტებმა სკოლის პროგრამების გაცნობის შემდეგ ქუთაისში არსებული ღირსშესანიშნავი ადგილები დაათვალიერეს.